საინფორმაციო გამოშვება ექსპრესი რადიო 24 ეთერში. საინფორმაციო გამოშვება ექსპრესი. ახალ ამბებს გიორგი ლაღიძე გაგაცნობთ. Lukis Garashi and Tazian Bulli Lukis Gonisa control of Salar Apparatit Sakmianova Das Chadikteba, Amasan Takashi Revit, Sulebas Sagada Sakodo Codex Shetis, Canon Projected Kadazakadis Kadam Telismir, Sakontrol Apparatis Sakada Sakado Organus Lukis Garashi, and Tazian Bulli Lukis Sakmianova, to Sakada Sakado Organus to Shetrovinevis Garash Lukis Moksna, Hutasilaris of the Novitajarim Deba, Canon Projects Initiatorim Tauroba, Projected Parliament Testar Edgina. Iberia Intermedia საკაბელო ქსელის გამოყენებით 680 ლიცენზიას ითხოვს. Კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კერძო მაუწყებლობის ლიცენზიის გაცემის მიზნით საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. Iberia Intermedia საკაბელო ქსელის გამოყენებით კერძო მაუწყებლობის ლიცენზიას ითხოვს, რომლის სახეობა იქნება სპეციალიზებული საბავშვო მაუწყებლობა. Გეოგრაფიული ზონა საქართველო, ხოლო მაუწყებლობის მინიმალური ხანგრძლივობა 16 საათი. Საკითხის ზეპირი მოსმენა საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში 15 ნოემბერს 16 საათზე გაიმართება. Სამაუწყებლო ლიცენზიის გაცემის თავობა გადაწყვეტილების მიღება ზეპირი მოსმენის ჩატარებიდან 10 სამუშაო დღის ბადაში მოხდება. Მაუწყებლობის დაწყების ბადაკი Iberia Intermedia-ს საკითხის ზეპირი მოსმენის სხდომაზე განესაზღვრება. Teleradio Compania TV7-ის საკაბელო ქსელის გამოყენებით 680 ლიცენზიას ითხოვს. Კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კერძო მაუწყებლობის ლიცენზიის გაცემის მიზნით საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. Teleradio Compania TV7-ის საკაბელო ქსელის გამოყენებით კერძო მაუწყებლობის ლიცენზიის ითხოვს, რომლის სახეობა იქნება საერთო მაუწყებლობა. Გეოგრაფიული ზონა თბილისი, ხოლო მაუწყებლობის ხანგრძლივობა 24 საათი. Საკითხის ზეპირი მოსმენა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში 15 ნოემბერს 16 საათზე გაიმართება. Სამაუწყებლო ლიცენზიის გაცემის თავობაზე გადაწყვეტილება ლების მიღება კი ზეპირი მოსმენის ჩატარებიდან 10 სამუშაო დღის ბადაში მოხდება. მაუწყებლობის დაწყების ბადაკი ტელერადიო კომპანია TV7-ს საკითხის ზეპირი მოსმენის ხდომაზე განესაზღვრება. ITDC საკაბელო ქსელის გამოყენებით სამაუწყებლო ლიცენზიას ითხოვს. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კერძო მაუწყებლობის ლიცენზიის გაცემის მიზნით საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. ITDC საკაბელო ქსელის გამოყენებით კერძო მაუწყებლობის ლიცენზიას ითხოვს, რომლის სახეობა იქნება სპეციალიზებული გასართობი მაუწყებლობა. გეოგრაფიული ზონა საქართველო, ხოლო მაუწყებლობის ხანგრძლივობა 24 საათი. Გამოშვებას დღის სხვა ამბებით განვაგრძობთ. Телекомпаниები Маэстро და Кавказия მზადარიან ბიძინა ივანიშვილს საეთერო დრო დაუთმონ. Როგორც телекомпания Маэстрос განცხადებაში ენათქვამი ფორმატი, რომელსაც ეს ორი телекомпания ერთობლივად თავაზობს ბიზნესმენს განცხადებული და ფართოა. მათი ცნობით პირდაპირ ეთერში მონაწილეობა უნდა მიიღოს ბერმა ჟურნალისტმა, რათა მაქსიმალურად დაკმაყოფილდეს საზოგადოების ინტერესი, რომელიც გამოწეულია პოლიტიკურ ასპარეზზე ბიზნესმენის გამოჩენით. Ამ პირდაპირ ეთერის ნახვა მაყურებელს შეეძლება როგორც დედაქალაქში, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით, სატელიტური მაუწყებლობის მეშვეობით. Აგრეთვე ორივე ტელეკომპანია მზადა ამ ღონისძიებაში ჩართოს ყველა სხვა დაინტერესებული მედია საშუალება, რადიოები და ინტერნეტ მაუწყებლები. ნათქვამია განცხადებაში და ხაზგასმულია, რომ ბიძინა ივანიშვილის სურვილის შემთხვევაში ორივე ტელეკომპანია მზადარეს უმოკლეს დროში მოამზადოს ყველაფერი საკუთარი შეთავაზების განსახორციელებლად. ბიძინა ივანიშვილის პრესამსახურის პოზიცია საზოგადოებრივი მაუწყებლის უკანასკნელ შეთავაზებაზე ხალგახდება ცნობილი. საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიცია საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე სტუდიაში მოვიდეს თავად ბიძინა ივანიშვილი და არა რომელიმე მისი ნდობით აღჭურვილი პირი. ივანიშვილთან ინტერვიუ პირდაპირ ეთერში უნდა გადაიცეს მაუწყებლის სტუდიიდან. ამ წინადადებაზე ივანიშვილის პრესამსახურის მხრიდან ველოდებით პასუხს. ნათქვამია პირველი არხის განცხადებაში ბიძინა ივანიშვილის პრესამსახურის ხელმძღვანელმა ირაკლი ტრიპოლსკიმ კი ინტერპრეს ნიუს განუცხადა, რომ საკითხზე მათი პასუხი ხვალგახდება ცნობილი. საქართველოს პრეზიდენტის საერთაშორისო კონფერენცია ფორუმ 2000-ის ფარგლებში გამართულ სესიაზე თემით დემოკრატია და კანონის უზენაესობა სიტყვით გამოვიდა. მიხეილ სააკაშვილმა თავის გამოსვლაში ფლადი ზაუბრა ქვეყანაში გატარებულ წარმატებულ საკანონმდებლო და ეკონომიკურ რეფორმებზე, დემოკრატიულ ღირებულებებზე, ასევე კორუფციის დაძლევასა და საქართველოს გამოცდილების გაზიარების საშუალებებზე. მიხეილ სააკაშვილმა ქვეყნის ევროსტრუქტურებში ინტეგრაციის სრული ევროპული ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ დაადასტურა. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა პრაღაში ჩეხეთის პირველი პრეზიდენტი წმინდა გიორგის ორდენით დააჯილდოვა. სააკაშვილმა პრაღაში ვაცლავ ჰაველის მიერ დაარსებულ კონფერენციაზე განაცხადა, რომ ამ ჯილდოს სიმბოლური დატვირთვა აქვს და დემოკრატიულ ღირებულებებს ტოტალიტარიზმი ვერასოდეს დაამარცხებს. „თითოეული ჩვენგანი, ვინც აფასებს თავისუფლებას მუდმივად სიახლეებისგან რაღაც განსხვავებულისგან მიისწრაფვის, ჩვენ გარკვეულწილად ვაცლავ ჰაველის შვილები ვართ, მათთვის ვინც რკინის ფარდის მეორე მხარეს დაიბადა, გაიზარდა და ოცნებობდა დემოკრატიაზე, პროდემოკრატიულ საქმიანობაზე ან რეფორმატორ ლიდერებზე,
მთელი მსოფლიოს მასშტაბით ვაცლავ ჰაველის სახელი ყოველთვის რეზონანსული იყო. საბჭოთა კავშირის დანგრევა ისტორიის დასასრული არ ყოფილა. პირიქით ის ჩვენთვის ისტორიის დასაწყისი იყო. ბატონი ვაცლავ ჰაველი და თქვენი არი ხალხის დამსახურება, რომ ჩვენ შევძლეთ გაყინული მუზეუმიდან თავის დაღწევა, სადაც მხოლოდ ვარსებობდით და გადაჩენაზე ფიქრობდით. გადაჩენაზე, რადგან ჩვენი თავი ჩვენ არ გვეკუთვნოდა. ცივი ომის შემდეგ არსებობდა ორი გზა. ერთი იყო ტოლერანტობა და ლიბერალ-დემოკრატიული გზა, მეორე ულტრანაციონალიზმი და კორუფციული ავტორიტარიზმი. ერთი მხრივ იყო გზა სლობოდან მილოშევიჩის და მეორე მხრივ ვაცლავ ჰაველის განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. ვაცლავ ჰაველმა მიხეილ სააკაშვილს მადლობა გადაუხადა და იმედი გამოთქვა, რომ საქართველო ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციას მოახერხებს და ევროკავშირში გაწევრიანებას შეძლებს. Parlamentis vice speakeris Mikhail Machavarinis quratgeba misaktsevia is fakti rom Bidina Ivanishvilis tsiritadat prorusuli orientatsiis zalebi miesalmebian. Zogadat tu quratgebas miwaktsebt ra politikuri zalebi miesalmnen mas vnakhavt rom es tsiritadat prorusuli orientatsiis zalebia, ganatkhada Machavarianma jurnalistetan saobrisas. Zogadat ki Mikhail Machavarianis Bidina Ivanishvilis gantkhadebebi sruliat gaugebaria da kholot is aris tsnobili rom sazogadoebri maoqebeli mza da amas eteri da utmos. Damushobas misopliu ambevit ganvaktsot. Turkish საკურორტო ქალაქ ანტალიაში სტიქია მძინვარებს. Თურქული მედიის ცნობით ქალაქში ძლიერი წვიმა არ ამას წყალდიდობა გამოიწვია. Ანტალიის უამრავი ქუჩა დაიტბორა, პირველი სართულები მთლიანად წყალში აღმოჩნდა. სტიქიის გამო შეფერხებით მუშაობს ანტალიის აეროპორტი, რამდენიმე ათეული რეისი გადაიდო. თვითმფრინავებს თურქეთის სხვა ქალაქში უწევს დაჯდომა. მეტეოროლოგები კვლავ ცუდ ამინდს პროგნოზირებენ, მოსალოდნელია შტორმის. ამასთან ცნობილი გახდა, რომ საკურორტო რაიონებისთვის სტიქიას ზარალი არ მიუყენებია. ირანელი მსახიობი მარზიება ფამერხი ფილმში ჩემი თეირანი, რომელიც იყიდება შესრულებული როლისთვის, ირანის ხელისუფლებამ დააპატიმრა. ბაფამერხმა ავსტრალიურ ფილმში ირანელი ქალის როლი შეასრულა, რომლის უფლებებიც ირღვევა. ტელეგრაფის ცნობით მსახიობს პატიმრობა და 90 როზგი მიუსაჯეს. რაფამერხის გმირს თეატრში მუშაობას უკრძალავენ და ის თვით რეალიზაციისთვის სხვა გზებს ეძებს. ევროკავშირის ეკონომიკურ კატასტროფამდე რამდენიმე კვირა აშორებს. ამის შესახებ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა დევიდ კემერონმა Financial Times-თან ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, გერმანიამ და საფრანგეთმა უთანხმოება მაქსიმალურად სწრაფად უნდა მოაგვარონ და წლის ბოლომდე გადადგან აუცილებელი 5 ნაბიჯი ევროზონაში მოულოდნელობების თავიდან ასაცილებლად. გარდა ამისა, დევიდ კემერონი გამოვიდა ინიციატივით გაიზარდოს ევროპის ფინანსური სტაბილურობის ფონდის მოცულობა და შესაძლებლობები, გადადგეს შესაბამისი ღონისძიებები ინვესტორების ნდობის აღსადგენად. პრემიერ-მინისტრის აზრით, კრიზისის გამბრძოლის საკითხში აუცილებელია საერთაშორისო სავალუტო ფონდის როლის გაძლიერებაც. კონსმენით რადიო 24-ის ახალ ამბებს ჩვენი პირდაპირ ეთერი 22 საათიდან დაბრუნდება. დროებით.